ითამაშებ და მე ითამაშებ. გაატრაკა და წამოვიდა. ეს სიმონ გამოყლებული დარჩა დაჭრილი. სიმონ რო რა გინდა რა მასი უთხრა. არაფერი ტო იმოს ვერ ითამაშებ. შენ ვერა ვერა. იმის რო დედაშენას მოწყდა მერე. მე ვუთხრე გამოაყრე კაც დაჭრილი. დედის პლოტი ქონდა მოტყუნილი, ყველა დანა ქონდა დატკობილი ქუჩაში ჩემი დედა. ამოგვასუნთქებ პატარა. სპექტაკლზე ორჯერ იჭრებოდა ტიპი ჩემი დედა საავადმყოფოში იწვა ეს დედა მოტყუნილი სიმონ. კახი კავსაძე? მაგარი კაცი. გინდა მილიონი? კახი, აი ჩემი დედა მოტყუნილი. მაგარი ძალიან. ძმაო. რამაზა, კახი და მართლა კორიფეები არიან. ჩემი დედა რამაზა, კახი კავსაძე და ახალგაზრდებიდან პაპუაშვილი ზაზა. ჩემი ბი, აი ჩემი ბი. ზაზას გარდაობები არ ვიცი, არც ვიტყვი, მაგრამ აი კახი მრეები იღადავა, ეხა უყურე. კახი შედის თეატრში, ჩემი დედა მოტყან დანგრეულია თბილისის ნომი, ხო იცი, ხო გახსოვს, როგორ არ გახსოვს, ყველას ახსოვს. აი ბაბა ბაბა დუ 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 და რამე და აი თეატრი არის დაცხრილული, დედა აქ მოტყნული იქავრობას და კახი შევიდა და რა ხდება და ჩემ დედი და თქვა. ამე და და 13 და. აი რა ხდება და რა გეტყვიები ახლა და. ამე და და 73 და და ჩემეცი და აბა ზვიადი და ბათი პიდა რასტე ზაზა მომთხან და აი და გაიშვა დათო უფლისაშვილი. დათო უფლისაშვილი არის მსახიობი. გამარჯობა ბატონო კახი დათო უფლისაშვილი. გამარჯობა დათო უფლისაშვილი. ესე უნდა. როგორ ხარ დათო უფლისაშვილი? ესე უნდა. რაღა დათომ უთხრა კარგად ბატონო კახი თქვენ როგორ კარგად ხარ და ეუბნება. ხო. დათო უფლისაშვილი კარგად ხარ და კარგად ვარ ბატონო კახი. ხო და როგორ ხარ? კარგად, ჩემი დედა მოტყა დაცხრილულია მსოფლიობო, ტო. აი შენ კარგად როგორ ხარო, ტო. დათო უფლისაშვილი. მოდი შვილიყო დათო უფლისაშვილი. როგორ ხარ და? დათო უფლისაშვილი. კარგად ვარ. კარგად ხარ და? აბა, აი გიჟი. აუ აზრი ეგრევე დაიჭირა რა რა ჩემი დედა მაგარი კახი ედის და კოროჩი რა და ხედრიონი ხედრიონი და ეგრევე ცდა ბაბა ბაბა და რა. გადაღებებზე პასტერენ დაყვებიან დაცვები რა თავის დაცვები. ეს ის. თქმა? ბატონო ჯაბაო, თქვენზე ამბობენ რომ 10 წელი იჯდაო. მართალიაო? კაცო ეხლა ვერ გავიგეთო. 10 წელი როგორ ვიჯდებოდი თქვენ ოხრებო, ხან ვდგებოდი, ხან დავჯდებოდი. კურო. პირდაპირ ეთერში თუ არ ეთქვას. ბოზი შვილი ვიყო. კაცო ეხლა ამათ ვეუბნები, კაი, შენ ესენი მეუბნებიან, ბატონო ჯაბა ეხლა მე მითხარი ვის გავყვე. ედიკას? ტრამვაი. თუ ზადი? ადექე და ტრამვაის გაყევი, რავი მე ვის უნდა გაყვეთო. ტრამვაის გაყევი შენი დედაც მომტყან. წვეთში. პირდაპირ ეთერში. რა ტრამვაი ჩემი? ჟურნალისტი გამოყლება იმე რა ტრამვაის გავყვევ. კაცო ეხლა მე ვერ გავიგე, ეხლა ხან ედუარდა უნდა ხან ზვიადა. მე რა ვიცი თუ ადგენენ და ტრამვაის გაყონენ რა იძახის. გამარჯვება. ერთი შენ მამისმენი ჯიგერო ჩემი კრელოსანი შენა გაქვს? დაცვას ეუბნება. ჯაბა ჯაბა ნახე რომის პაპს რა მაგარი საათი უკეთიაო. ეგ არ ვიცი. მოყევი და გეტყვი. მოყევი და როგორ მეტყვი ხო არ ვიცი შენ. ჯერ რასაც ყვები ის მოყევი. არ ყვები არაფერი. ჯაბა არის რომის პაპთან ჩასული და ჯაბა ჯაბე კიტოვანი ეუბნება ნახე რომის პაპს რა მაგარი ოქროს როლექსი ეკეთია. რომელი ეს რატო? იმას რომ ბუტროს გალი რო გაიცნო იცი? მაგასაც გაიცნობდა, აბა რაც ის. ბუტროს გალი რო ჯაბა ჯუბა ელგუჭეტო. ბუტროს გალიო და ჯაბა ჯაბა ელგუჭეო. ილია ჩემი დედა. ხონინუ. ვახ ჩემი დედა.